ვიწყებთ ვიდეო ლექციების კურსს სამხედრო ისტორია. ლექციები მომზადებულია ამ წიგნის მიხედვით. ცივილიზაციის განვითარების ყველა ეტაპზე ომები პოლიტიკის გაგრძელებას წარმოადგენდნენ, მაგრამ მათი ხასიათი, მასშტაბი, სამხედრო ძალთა შემადგენლობა და ორგანიზაცია, ომისა და ბრძოლის მეთოდები, სამხედრო ხელოვნება, დიდ ცვლილებებს განიცდიდა. ისინი იცვლებოდნენ საზოგადოების სოციალურ, ეკონომიკურ, პოლიტიკურ და მატერიალურ-ტექნიკურ განვითარებასთან ერთად. ახალ სოციალურ, ეკონომიკურ და პოლიტიკურ პირობებში შეარაღებულ ძალთა დაკომპლექტებისა და მომზადების ახლებული მეთოდები მოჰქონდა პირობებს, რაც საბოლოო ჯამში ხარისხობრივად ახალი არმიის შექმნას იწვევდა. იარაღისა და საბრძოლო ტექნიკის განვითარება საწარმოო ძალთა განვითარების შედეგია. ბრძოლის საშუალებათა განვითარება იწვევდა საბრძოლო მოქმედებათა წესების განუწყვეტელ ცვლას. სამხედრო ხელოვნებამ უდიდესი გზა გაიარა პირვანდელი პრიმიტიული ტაქტიკური ხერხებიდან თანამედროვე ოპერაციებამდე, რომლებიც უაღრესად რთულ და დინამიურ პროცესებს წარმოადგენენ შეერაღებულ ძალთა სხვადასხვა სახეობებისა და გვარეულობების მონაწილეობით. კაცობრიობის ისტორიაში მრავალი ომია დაფიქსირებული. მათი როლი სამხედრო ხელოვნების განვითარებაში სხვადასხვანაირი იყო. იყო როგორც სწრაფი განვითარების, ასევე შეფერხებისა და დაცემის პერიოდები, როდესაც სამხედრო ხელოვნებამ დროებით უბრუნდებოდა ბრძოლის ძველ ფორმებსა და ხერხებს. ამ რთულ და ზოგჯერ წინააღმდეგობრივ პროცესებს შეისწავლის სამხედრო ისტორია. ეს არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს ომების რაობას, შინაარსსა და ხასიათს, შეერაღებული ბრძოლის წარმოების საშუალებებსა და ხერხებს, გამომდინარე საზოგადოების სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური, მატერიალურ-ტექნიკური განვითარების დონიდან. ვინაიდან სამხედრო ისტორია საზოგადოების ცხოვრების სამხედრო სფეროს შეისწავლის, იგი ერთის მხრივ ზოგადი ისტორიის ნაწილია, ხოლო მეორის მხრივ კი უშუალო და მჭიდრო კავშირშია სამხედრო მეცნიერებასთან და წარმოადგენს მისი განვითარების ისტორიულ ბაზას. სამხედრო ისტორიის შემადგენელი ნაწილებია: ომების ისტორია, შეისწავლის ომების როგორც საზოგადოებრივი პოლიტიკური მოვლენის სოციალურ ასრს, კონკრეტული ომების მიზეზებს, მიზნებსა და ხასიათს, მათ ემსვლელობასა და შედეგებს. სამხედრო ისტორია, სამხედრო ხელოვნების ისტორია, იკვლევს შეერაღებული ბრძოლის ფორმებისა და ხერხების განვითარებას. შეერაღებული ძალების ისტორია, შეისწავლის შეერაღებულ ძალთა სახეობებისა და გვარეულობების გაჩენა განვითარებას. სამხედრო იარაღისა და ტექნიკის ისტორია, სამხედრო აზროვნების ისტორია. სამხედრო ისტორიის დამხმარე დარგებია სამხედრო ისტორიოგრაფია, შეისწავლის სამხედრო ისტორიული მეცნიერების ისტორიას. სამხედრო ისტორიული წყაროცოდნეობა, იკვლევს სამხედრო ისტორიის წყაროების შესწავლა გამოყენების პრინციპებსა და მეთოდებს. სამხედრო არქეოგრაფია, შეიმუშავებს სამხედრო ისტორიულ წყაროთა გამოქვეყნების ხერხებსა და პრინციპებს. და სამხედრო სტატისტიკა. წარსული სამხედრო გამოცდილების შესწავლა განზოგადოებაში სამხედრო ისტორიის შემადგენელი ნაწილები და დამხმარე დარგები ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში იმყოფებიან და ერთიანი მეთოდოლოგიით სარგებლობენ. სამხედრო ისტორია ოფიცრის ოპერატიულ-ტაქტიკური მომზადების ერთ-ერთი ელემენტია. მისი ცოდნა თანამედროვე სამხედრო ხელოვნების უკეთ გაგებისა და განვითარების პერსპექტივათა დანახვის საშუალებას იძლევა. განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს ამ მხრივ შეერაღებული ძალების სახეობებისა და გვარეულობების, ომებისა და ბრძოლის ხერხების, ჯარის საორგანიზაციო ფორმებისა და აღზრდის მეთოდების დაუფლებას. დიდი და რთული სამხედრო ისტორიული მასალის სისტემატიზაცია მთელი სამხედრო ისტორიის პერიოდებად დაყოფას მოითხოვს, რაც ომის წარმოების საშუალებათა და ხერხების განვითარების მეცნიერული განზოგადების ერთ-ერთი ფორმაა. პერიოდიზაცია დამყარებულია იმ ნიშნებზე, რომლებიც სხვადასხვა პერიოდების სამხედრო ხელოვნებისა და შეიარაღებული ძალების თვისობრივ განსხვავებებზე მიუთითებენ. სამხედრო ისტორიული მეცნიერული პერიოდიზაცია მთლიანობაში ემთხვევა საზოგადოებრივი ეკონომიკური ფორმაციებისა და მსოფლიო ისტორიულ ეპოქებს, რაც განპირობებულია იმით, რომ წარმოების ხერხის ცვლილებები სამხედრო საქმეშიც იწოდნენ ცვლილებებს. ამრიგად სამხედრო ისტორიის ძირითადი პერიოდებია: პირველი, ძველი მსოფლიო ომების ისტორია უძველესი დროიდან ახალი წელთაღრიცხვის მე-15 საუკუნემდე;
მეორე, შუა საუკუნეების ომების პერიოდი, მეხუთე საუკუნის ბოლოდან მეჩვიდმეტე საუკუნემდე. მესამე, ახალი დრო, მეჩვიდმეტე საუკუნიდან 1918 წლამდე, ანუ პირველი მსოფლიო ომის დასასრულამდე. და მეოთხე, უახლესი დრო, 1918 წლიდან დღემდე. ყველა ამ პერიოდთაგანი თავის მხრივ უფრო მცირე პერიოდებად და ეტაპებად იყოფა. რადგან ომის წარმოების საშუალებები და ხერხები ყოველ ცალკეულ აღებულ მსოფლიო ისტორიული ეპოქის ფარგლებშიც მნიშვნელოვან ცვლილებებს განიცდიდნენ. ასეთ პერიოდებად და ეტაპებად ყოფენ ცალკეულ ომებს, კამპანიებს, ბრძოლებსა და ოპერაციებს, სამხედრო მოქმედებების, სამხედრო პოლიტიკური შედეგებისა და ოპერატიულ-ტაქტიკური თავისუფლებების მიხედვით. ძველი ისტორიული ეპოქა, ძველი მსოფლიო ფართოგაგებით მოიცავს კაცობრიობის ისტორიის პირველ და ყველაზე ხანგრძლივ პერიოდს, ადამიანთა საზოგადოების გაჩენიდან შუა საუკუნეებამდე. პირველყოფილი საზოგადოების დროს, მისი სოციალურ-ეკონომიკური განვითარების დონიდან გამომდინარე, ომები ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, ესე იგი პოლიტიკური ხასიათის ორგანიზებულ შეერაღებული ბრძოლა, არ წარმოებდა. ადგილი ჰქონდა მხოლოდ შედარებით მცირე მასშტაბის შეტაკებებს ტომთა შორის შურისძიების ნიადაგზე ან საძოვრებისა და სანადირო თუ სათევზაო სავარგულებისათვის. ბრძოლა წარმოებდა იმავე იარაღით, რომელთაც შრომობდნენ ან ნადირობდნენ: შუბი, მშვილდისარი, კეტი, ცული. ამასთან ერთად იმ დროისათვის დამახასიათებელი იყო საკამათო საკითხების მომზადება, მშვიდობიანი მოლაპარაკებების გზით. საწარმო ძალთა განვითარებამ გამოიწვია შრომის ნაყოფიერების ზრდა. ადამიანს უკვე იმაზე მეტი პროდუქტის წარმოება შეეძლო, ვიდრე მოიხმარდა. ამან გამოიწვია დამატებითი პროდუქციის გაჩენა, რომელიც ძირითადად ტომური საზოგადოების წინამძღოლთა ხელში ბრუნდებოდა. ტომთა შორის შეტაკებების დროს შეპყრობილ ტყვეებს უკვე აღარ ხოცავდნენ, არამედ მონებად აქცევდნენ. ასე თანდათანობით დაიწყო საზოგადოება მდიდრებად და ღარიბებად, თავისუფლებად და არათავისუფლებად. დაიწყო პირველყოფილი სათემური წყობილების დაშლა, რასაც მოჰყვა ტომთა შორის შეტაკებების გახშირება. ომების გახშირებისა და ლითონის აღმოჩენის შედეგი იყო სპეციალური საბრძოლო იარაღის გაჩენა. საბრძოლო შუბები, ნაჯახები და ისრები, სატევრები, გურზი, პრიმიტიული ჯავშანი და სხვა. ომების წარმოებისათვის ტომები ერთიანდებოდნენ ტომთა კავშირებში, რომელთა სათავეში იდგნენ ბელადთა წრიდან არჩეული მხედართუფროსები. მათ გარშემო ერთიანდებოდნენ რჩეული მეომრები, რომელთა ძირითად საქმიანობა უკვე იყო ომი და წინამძღოლის დაცვა. სამხედრო ნადავლით ძირითადად ბელადებისა და წარჩინებული მეომრების ხარში ხდებოდა, რაც ხელს უწყობდა მათ სოციალურ ამაღლებას რიგით თანამეტომეებზე. ასე ჩაისახა კლასობრივი საზოგადოება, რასაც და დროთა განმავლობაში მოჰყვა სახელმწიფოების ჩამოყალიბება. უძველესი სახელმწიფოები წარმოიშვა ძველი წელთა რიცხვის მეოთხე ათასწლეულის ბოლოს შუამდინარეთსა და ეგვიპტეში. დაახლოებით 1500-2000 წლის შემდეგ მონოფლობელურ სახელმწიფოებს ეგვიპტე შუამდინარეთის გარდა ეკავათ აგრეთვე სირია, პალესტინა, თანამედროვე მცირე აზიის, ირანის, ინდოეთისა და ჩინეთის ნაწილები და ბალკანეთის ნახევარკუნძულის უკიდურესი სამხრეთი ძველი საბერძნეთი. ძველი წელთა რიცხვის პირველი ათასწლეულის შუა ხანებში სახელმწიფოები არსებობდნენ უკვე იტალიაში, ჩრდილო-დასავლეთ აფრიკისა და ესპანეთის სანაპიროებზე, სამხრეთ კავკასიაში, შუა აზიისა და არაბეთის ოაზისებში. სახელმწიფოების გაჩენის შემდეგ ომი მათი რეგულარული ფუნქცია ხდება და ომების წარმოებისთვის იქმნება სპეციალური შეერაღებული ორგანიზაცია ლაშქარი. მისი ბრძოლის უნარიანობა დამოკიდებული იყო რიგ ფაქტორებზე, რომელთაგან აღსანიშნავია წარმოების განვითარების დონე, ჯარების დაკომპლექტების პრინციპი, ტექნიკური აღჭურვილობა, სამხედრო ოსტატობა და საბრძოლო მორალური განწყობა.